მოგესალმებით მეგობრებო. უფალი იესო ქრისტეს, მადლი და მშვიდობა იყოს ყველა თქვენგანთან. სიხარული და მშვიდობა დაისადგუროს ყველა ადამიანთა გულებში. დღეს არის კვირა დღე და დღეს მინდა ვისაუბრო მოკლედ იმ სარწმუნოების შესახებ, რომელიც ჩვენ გაგვემჟღავნა წმინდა წერილებიდან. Კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ იესო ქრისტე არ იყო მღვდელი. ის იყო იუდას ტომიდან და იუდას ტომს აკრძალული ჰქონდა ტაძრის მღვდლობა. ასე რომ, ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე და ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, გიზიარებთ იმას, რაც თქვენთვისაც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ვინც ჯულის მოსმენას ყურს არიდებს, მისთვის ლოცვაც სიბილწე არის. იგავების წიგში წერია, ჩვენ მეგობრებო, ჯულს კი არ ვარღვევთ, ანუ ჯულს კი არ ვაუქმებთ და ხელს კი არ ვკლავთ, იმიტომ რომ ჯული წმინდა. იმ ჯულში წერია ახალი აღთქმის მოვლენების შესახებ. ჩვენ ჯულს ვადგენთ, ახალ ჯულს, რწმენის ჯულს ვადგენთ. თვითონ რჯული გვეუბნება, რომ მოусმინოთ ჩვენ იესო ქრისტეს და არა მოსეს. იმიტომ რომ მოსეს რჯული მიმყვანებელი აღმოჩნდა იესო ქრისტემდე. ახლა რას ნიშნავს ეს? ვინც წმინდა წერილებს კარგად კითხულობს და იცის, თუ რა წერია შიგნით, წმინდა წერილიდან გაცნობილი იესო ქრისტე უნდა შემოყვაროს და გამაცნოს. ასე რომ ადამიანები, რომლებიც ემსახურებიან ღმერთს და გონიათ, რომ ისინი ღვთის სამსახურში დგანან, ისინი ადამიანებს სთავაზობენ სხვა ქრისტეს, მეგობრებო, და არ უნდა მოტყუდეთ. ის იესო, რასაც დღეს ჩვენ რელიგიური ხალხი გვთავაზობს სასულიერო წრეებიდან, ისინი გვიქადაგებენ სხვა იესოს, სხვა სახარებას, რომელიც არ ემოწმება წმინდა წერილებს. და ეს მაგ გადამოწმებული, რავი, 100-ჯერ და 1000-ჯერ. ყოველდღიურად ვკითხულო წმინდა წერილის, ეს ძველი ქართული ბიბლია ჩემს უკან, რომელიც არის. და როცა მექნება დრო, ხოლმე ამას აუცილებლად წერ, ჩავწერ და აუცილებლად გადმომაქ ახალ ქართულად. მინდა რომ მიქია წინასწარმეტყველი დავიწყო ახლა თავისი განმარტებებით ნეტარი თეოდორე კვირელის ერთადერთი ხელნაწერი არსებობს გელათის აკადემიაში, რომელიც ჩამივარდა ხელთ. მადლობა ამისთვის ბატონ ლედიშერჩელიძეს. და კიდევ ერთხელ გიმეორებთ, მეგობრებო, მე არავის ჭკვაზე არ ვარიგებ, უბრალოდ გაფრთხილდით. სასულიერო პირებმა, რომლებსაც დამთავრებულიც არც აქვთ წესვილად სასულიერო განათლება სემინარიაში და აკადემიაში, არც არიან ჩახედილი და არც ვამტყურებ მაგაში, იმიტომ რომ მარტო მაგათი ბრალი არ არის სულიერი გაუნათლებლობა, არამედ ეს არის დამოკიდებული რაღაცა სისტემაზე, რომელსაც არ სურს, რომ ცნობილი გახდეს ჩვენთვის ისეთი წიგნები, მაგალითად, როგორიც არის ზირაქის სიბრძნე, როგორიც არის ენოქის დაფარული წიგნები, ასევე ეზრას გადამალული წიგნები. და ეს ყველაფერი აქვთ, მე მგონი, თავისთვის თვითონ, და არ ცდილობენ, რომ ეს ადამიანებს გაანდონ, ეს ცოდნა, ჭეშმარიტების ცოდნა. ზირაქის წიგნი საკმარისია იმისათვის, რომ ჩვენ გავიცნოთ, რა არის ცოდვილი მდგომარეობა, და მე ამაზე ხშირად მაქვს ხოლმე საუბრები. რას ნიშნავს ზირაქის წიგნი, სიბრძნე ზირაქისა? როდესაც მე-15 საუკუნის მამები, თუნდაც მე-12 საუკუნის მამები აქტიურად იყენებდნენ ამ წიგნს სასულიერო, ანუ სამოძღვრო პრაქტიკაში. ეს წიგნი არის იერუსალიმის მღვდელმთავარი იესოს შვილიშვილის მიერ, ანუ ძის მიერ, უბრალოდ იესო ზირაქის ძის მიერ დაწერილი, რომელიც მისმა შვილიშვილმა გადმოწერა, ბერძნულად გადმოთარგმნა, და ამბობს, რომ ბერძნული ენა ფრიად განსხვავდება, ძალიან უმცირესად განსხვავდება ბერძნული, ებრაული ორიგინალისგან, მაგრამ აზრი იგივე არის. მთლად ისე ზუსტად არ არის, როგორც ებრაულ ორიგინალშია, მაგრამ გადმოცემული აზრი შეგვიძლია ჩვენ გავიგოთ, თუ რას თანაგობ ჩვენ საქმე და რას გვარიგებ ჩვენ ზირაქი ამ სიბრძნეში. მოკლედ, ზირაქის წიგში არის უცედად ცოდვილობის პრობლემა, რომ ადამიანი არ უნდა იყოს ცოდვილი. ვისშიც არის ღვთის სიბრძნე, ის გაურბის ცოდვას. და არის, მე მოძებნე ამ ხელნაწერებშიც, ძველ ქართულ ხელნაწერებში თარიღდება მე-9, მე-8 საუკუნით ზირაქის სიბრძნე,
ეს არის ივერჯეო არის 978 ზუსტად არ ვიცი, შეიძლება ეს სულ გამოსევიქ მიწერია, რომელი ხელნაწერი არის და ბაქარის ბიბლია მე-17 საუკუნეში, სადაც ვიპოვე მე ეს მუხლი მეგობრებო უფლისშიში განდევნის ცოდვას ასე წერია, რომელიც ეწერა ასე ვთქვათ ლათინურ ვულგატაში ნეტარი ერონიმეს ნათარგმნი ზირაქის წიგში პირველი თავის 27 მუხლში და გამქრალია ნებისმიერ ბიბლიიდან. საერთო ზირაქის წიგნი გააქრეს, რომელი მასია საუბარი, ღვთისმცოდნაზეა საუბარი. ანუ ზირაქის წიგნები შერაცხეს არაკანონიკურად, იმიტომ რომ ზირაქის წიგში წერია გარდამოცემა ენოქის შესახებ და გოლიათების შესახებ, ნეფილიმების შესახებ, დაცემული ანგელოზების შესახებ. და აი მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი საფუძველი, რითაც სასულიერო პირებმა ზირაქის წიგნი გააქრეს ბიბლიიდან, იყო ზუსტად ეს, გოლიათების არსებობის შესახებ. მაგრამ უკვე ბევრი ფაქტი რომ აღმოაჩინეს არქეოლოგებმა ასეთი ჩონჩხებით, ვეღარ დამალეს უკვე ეს და ატომღაც დღეს უკვე აღიარებენ და ერთ-ერთ ლექციას კი ჩაწერეს აკადემიის შენობაში, რომ გოლიათების არსებობა დადასტურებული არის. ხო, ამიტომ ჩვენ ადამიანები არ ვიცით და ვერ ვიცნობთ ადამიანებს შიგნით რა უდევთ გულში. პირში გიცენიან, პირს უკან სხვა რამეს ფიქრობენ. რო კითხო ყველას სამთ იესო ქრისტე, ყველას უყვარს იესო ქრისტე, მაგრამ იესო არ ცხოვრობს მათში და არ იცნობს, იმიტომ რომ თვითონ იესო ამბობს, რომ ცოდვილებს არ უსმენს ღმერთი. მე არ მოვედი მართლების მოსახმობად, არამედ ცოდვილთა სინანულად და დაკარგული ცხრების მოსაძებნად. და ეს ნიშნავს იმას, რომ იესო არ მოსულა, რომ ცოდვილისათვის ყოფილიყო ასე ვთქვათ ადვოკატის როლში, რომ დაეცვა ისინი და მათი ცოდვები გაემართლებინა. არა, მან პირიქით გამოსასწორებლად მოვიდა, დაკარგული ცხრების დასაბრუნებლად მოვიდა იესო. დაებრუნებინა იმ წმენაში, რომელიც წმენასაც უარი თქვეს ადამიანებმა, გაუკუღმართეს უფლის გზები და ზურგი აქციეს ღმერთს. და თქვეს, რომ არ გიყურებს ჩვენ ღმერთის, ად არის აბა ღმერთ იაკობისა. ეკლესიასტე, მეფე ეკლესიასტე ამბობს ასეთ რაღაცას რუის 11-ში, რომ რახანო წამსვი არ იჯდებაო მყისვეო ბოროტის საქმეო, ამიტომაც უშიშრად ჩადიან ბოროტებას და ცოდვას ბოროტეულნიო. ამიტომაც დღეს გამქრალია სასულიერო ცოდნიდან ის ინფორმაცია, რომ ღმერთი აუცილებლად დასჯის ცოდვილებს დედამიწაზე. ზირაქის წიგნი აი ამიტომაც გააქრეს, მე ვფიქრობ, და ენოქის წიგნი იმიტომ არ არის შესული ბიბლიაში, რომ ენოქის წიგში წერია ბოლო ჟამის დღე, თუ როგორ გამოცხადდება იესო ქრისტე თავის ანგელოზებით და როგორ გადაეცემათ მართველობა მართალ და წმინდა და ჭეშმარიტ ხალხს, რომლის სახეებიც მზესავედი გაბრწყინდება და ცოდვილები ვერ შეხედავენ მას სახეში და ნაწილ-ნაწილ განადგურდებიან. ანუ ეს დღეს რო ხედავთ ჩვენ ამდენი ტყუილები რო არის გავსებული, ეს ტურინის სუდარა, ყალბი იერუსალიმი, პალესტინაში ვითომ რო არის, არცეთი კენჭიც კი არ არის იქ არქეოლოგიური აღმოჩენები იერუსალიმის, ბიბლიური იერუსალიმის იქ არსებობისა, ხო? საერთოდ არ არსებობდა იერუსალიმი პალესტინაში და იესო საერთოდ ყოფილა მათ. ტურინის სუდარა ყალბია, იმიტომ რომ იოანეს სახარების მეოცე თავში თუ წავიკითხავ ჩვენ მე-19 მუხლებს, იქ წერია, რომ სანა პეტრე და იოანე შევიდოდნენ სამარხში გარეთ ეყარა ტილოები და რომ შევიდნენ შიგნითაც დაინახეს დაბალი დაყრილი ტილოები და სუდარა, რომელიც თავზე ცალკე ჰქონდა შემოხვეულიო, ის ცალკედ იყო დაკეცილი და დადებულიო. ანუ ცალ-ცალკე ეყარა ესენი და ტურიდის სუდარა არის ერთიანი ფორმა, პროსტინა და არ ვიცი ესეთი სიზუსტის როგორი არის გადაჭიმული. ესეც ერთ-ერთი სიყალბე რელიგიური ლიდერებისგან და კიდე რამდენი სიყალბე გინდა შემოგთავაზოთ, თუნდაც ის რომ სხვა იესოს გიქადაგებენ, მეგობრებო, დღეს ტაძრებში და სასულიერო პირებში ის იესო, რომელიც წესით უნდა იქადაგებოდეს, არ იქადაგება. ეს არის ცრუ იესო, ყალბი იესო, ანუ ანტიქრისტე, იგივე ქრისტე. ანტი არის ლათინური ტერმინი და ნიშნავს იგივეს. ეს უკვე აღარ არის იესო ქრისტე, ეს არის ანტიქრისტე, იგივე ქრისტე იესოს სახელით. იმიტომ რომ თუ როცა მოვა ანტიქრისტე, ის დაждდება რელიგიის ტაძრებში, ასე ამბობს წერილი. ასე ამბობს წინასწარმეტყველება, ასე ამბობს მამა გაბრიელის წინასწარმეტყველება, წმინდა ბერი გაბრიელის. მამას არ ვიტყვი, იმიტომ თვითონ იმისიც ამბობს, რომ მამა მხოლოდ ზეციერი არის. და საერთოდ ერთადერთი ადამიანი იყო, ვინც ამ სისტემის წინააღმდეგ წავიდა და ამხელდა ანტიქრისტეს. გაბრიელი, წმინდა ბერი გაბრიელი ანტიქრისტეს აღუდგა წინ და თქვა, რომ ანტიქრისტე იქნება თვით ტაძრებში შემოსული. ეხლა მე რომ მეუბნებია, რომ შენ მოძულე ხარ მართმადიდებლობის და ეკლესიის, დედა ეკლესიის წერი, მე არ ვარ მოძულე, მე ძალიან მიყვარს ეგ ტაძრებიც, მაგრამ
ის დაძრები, რომლებიც ახალახთქმის ეულ მოძღვრებას ზია დაფუძნებული და მაცნობს მე იესო ქრისტე, ჭეშმარიტ იესო ქრისტე და არა ის, რასაც დღეს გვთავაზობენ ცრუ მოძღვრები, გადაცმული კაცები და ვითომ სასულიერო პირები. Da, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა შავკაბას ჩაიცმევ, თეთრ ჩაიცმევ თუ ნაცრისფერ თუ ფრთხილ კაბებს ჩაიცმევ, ჩემთვის მნიშვნელობა აქვს მე მიქადაგებ თუ არა სწორ ქრისტეს. იმიტომ რომ თვითონ მართლმადიდებლობა უარყოფდა ნიკეის კრებამდე სამებას, სამების დოგმას. Და თვითონ მართლმადიდებლობის დამფუძნებელი და ის, ვინც ებრაულ ბერძნული ბიბლიები სეპტუაგინტა და ებრაული თორა შეადარა ერთმანეთს და თარგმნა წიგნი, ბიბლია, ეს იყო ლუკიანე, ღვთელი ლუკიანე სამოსატედან, სამოსატელე, რომელიც არის ავტორი სიტყვებისა, ძე მამაღმერთის მიერ შეიქმნა. Და რატომღაც ეს მართლმადიდებლებს ყავთ წმინდანად, წმინდა ლუკიანე სამოსატელე, მაგრამ მის მოძღვრებას რატომღაც უჩქმალავენ და ამბობენ, რომ არა, ეს შეცდომა არის ძე, თურმე მარადშობილი ძე იყო, მამასთან უშობელი ბუნების ქონდა შობილი ძე. Რაც არის ერესი მწვალებლობა და კიდევ ერთხელ გეოვნებით, რომ იესოს აქვს დასაბამი. Ჩვენ თუ აღიარებთ, რომ იესო არის დაუსაბამო მამის ბუნებასთან ერთად, მის წიაღში მყოფი ამ გაგებით, რომ მის წიაღიდან არის გადმოღრული, მაშინ ჩვენ უარყოფთ იესოს დაუსაბამობას. ისევე როგორც დღევანდელი ტაძრების სახით, რაც დღეს არის შემორჩენილი საკურთხევლის ფორმით, უარყოფთ იესო ქრისტეს ზეცაში შესვლის და მის ერთადერთი მღვდელმთავრობის წოდებას. Იმიტომ რომ პირველი კარავი, რომელიც მოსეს დროს იდგა დედამიწაზე, ეს იყო სულიწმიდა მიანიშნება ამით, რომ ზეცაში კიდევ იყო გზა გაუხსნელი. ფარდა რო იყო ერთი მართალთა ეკლესიაში და მეორე წმინდაწმინდაში, ეს ორივე ფარდა. და რო იძახიან, რომ ის წმინდაწმინდას ფარდა ჩაიხავო და მართალთა ფარდა დატოვა, ეს არის სიცრუე, მეგობრებო, იმიტომ რომ ეს თვითონ მთლიანი კარავი, ამ სახით მოწყობილი კარავი, მიანიშნებდა იმაზე, რომ ზეცაში კიდევ იყო საწმინდარის გზა. ამიტომ დღევანდელი ქართული ტაძრები, რომლებიც შენდება ჯვარგუმბათოვანი სახით, არ უნდა იყოს გადაქცეული ძველახთქმისეული ფორმით, სასეცხლურისა თუ შვიდსანთელასი თუ კანკელის და იმ ფორმის, რომელიც არის ძველახთქმაში მოხსენებული. არ უნდა გავდეს არავითარი იუდაიზმიდან აღებული არაფერი. არ უნდა იყოს მადლის ეპოქაში ახალი ახთმის ეკლესიაში. იესო ქრისტე არ იყო მღვდელი და მე მოგიწოდებთ, რომ გაფრთხილდეთ ცრუ მოძღვრებისგან, რადგანაც ახლოა ჟამი, როგორც მოციქულები იძახიან, ის ყოველთვის არის, მნიშვნელობა არ აქვს ჩვენ როდის გარდავიცვლებით, ჩვენ სიკვდილს არავითარი ფასი არ აქვს, თუ ჩვენ ჭეშმარიტებას არ შევიცნობთ, რადგანაც იესო უკვე მკვდრებს უწოდებს ადამიანებს, ვინც წმინდა წერილიდან არ იცნობს იესო ქრისტეს. ნეტარი იერონიმეც, რომელმაც ბიბლია თარგმნა ებრაულიდან და ბერძნულიდან ვულგატას სახელით, რომის პაპ დამასოს პირველის თამადობით, ანუ კურთხე დავალებით, მეცნიერმა იერონიმემ თქვა: ვინც არ იცის წერილები, ის არ იცნობს იესო ქრისტეს. ამიტომ მეუბნებით დღევანდელ სასულიერო პირებს, გამაცანეთ იესო ქრისტე წერილიდან. კიდევ ერთხელ გეკითხებით, იესო მღვდელი იყო? არა. მაშინ შეიძლება თქვა მღვდელი. და თუ იტყვი, რომ იესო იყო ტაძრის საკურთხევლის სახური მღვდელი, მაშინ მე გეკითხები თქვენ, დამანახეთ ეს წმინდა წერილიდან, სად ჩანს, რომ იესო ტაძრის სახური მღვდელმთავარი არის. აი ამ დედამიწაზე. სად წერია, რომ იესო გახდა ტაძრის საკურთხევლის მღვდელმთავარი? და მეც აღარ გავაგზავნებ მაგას, იმიტომ რომ მოსეს მის მღვდლობაზე არაფერი უთქვია. ზეცაში რომ მსახურობს, ეგ სხვა საქმე არის. ზეცაში რომ მსახურობს, ეგ მეც ვიცი. მაგრამ ზეცაში მოწყობილი კარავი ხელთუქმნელი არის და ღმერთის მიერ არის აშენებული და შენ მიწაზე რატომ იშენებ იმის წინასახეს, რომელიც გაუქმდა? თავისი სამღვდლოებიანი და თავისი წესებიანი. კიდევ ერთხელ ვიძახი, მე ჯულს არ უარყოფ, მე ჯულს არ ვაუქმებ იმ გაგებით, რომ ჯული მიმყვანებელი აღმოჩნდა ქრისტემდე. როგორც პავლე იძახის, წინადაცვეთილობას არ გოვა მაშინ, თუ ჯულს ასრულებ. მაგრამ თუ ჯულის დამრღვევი ხარ, შენი წინადაცვეთილობა წინადაუცვეთელობად იქცევა. ამიტომ მე გეუბნები თქვენ, თუ ჯულის ტაძრის მღვდელმსახურება არ გაუქმებულა, მაშინ რატომ არასრულებთ ყველაფერს, რაც ჩაწერილია ჯურში, თუნდაც წინადაცვეთას? წინადაცვეთის გარეშე ვერ შედიოდა ტაძარში, არამარტო ვერ შედიოდა, არამედ ღმერთმა მოსეს მოკვლა დაუპირა თავისი ვაჟის გამო, რადგანაც მის ცოლს არ უნდოდა სეფორას, რომ ცვითა წინა ჩუჩა, რადგან მისი მამა მღვდელი იყო, იტრო წარმართი მღვდელი იყო. და არ უნდოდა, რომ მის შვილს ებრაელთა მსგავსად წინა დაეცვა, გახდარიყო ებრაელი. მოკლედ, რელიგიურ ადამიანებმა ზუსტად ვერ გაუგეს იესო ქრისტეს,
იგივე ხდება რაც ადრე დღესაც. Ara da ieso mas gasageba teumneba da rjulidan Mose mes datsera chemze. Chemi tu ark tsamt. Moses rogori tsuneb da Moses sitqobis tu ark tserat chemi rogori tsuneb. Dghesats ara gasakuri tu igive xteba radgan aritsdoben mamas da dzes rogor mousmenen. Mamas aritsdoben saertot tsveli aghtkmis tsigni gaakhres akhal aghtmash. Amobe ro tuliano es ara arit chveni sakme. Ჩვენ ამას არ ვაღიარებთ ის ძველი აღთქმის მარტი დამჭელი იყო რაღაცა ძველი აღთქმის მარტი სხვა და ახალი აღთქმის მარტი სხვა მე გეუბნებით რომ ერთი და იგივეა ძველი აღთქმის მარტი და ახალი აღთქმის მარტი ერთი იგივე ეს არის იესო ქრისტეს мама და ჩვენი ყველას мама ზეციერი мама იესო ამბობს მე არ ვარ მარტო არამედ მე და мама ჩემი მომავლინებელი იოანეს სახარების 8:10-ში 16-ში ყითხულობთ ამას Anu Iesu ambobs ara khortselebunebit am. Aramet logosi, sulieri bunebitats ambobs. Khtaebri bunebitats ambobs, rom me ara var marto. Amitom aris mama gmerti ufaltufali, itoro Iesu uflat da gmertat shekmna, Khristet shekmna mama gmertva. Amitom dges, romlebits taws tulian martmanideblebat Iesu Khristes aigeoben mama gmertan da kadageben sabeliozis da manikheulobis eres. Rats unda daigmos da საერთოდ ამოიღოს სწავლები და მსგავსი კრეხელური სწავლება რომელიც რატომღაც სამების დოგმაც აწერეთ მაგრამ სამების დოგმატი არანაირად არ აიგიოს მამას ძესთან იქ გარკვეული წერია რას ნიშნავს ღმერთი ღმერთისაგან ჩვენ ორ ღმერთს კი არ ვქადაგებთ არამედ ის ვინც მისგან არის ყველანი არიან ღმერთები გადათქვენ ჯულში არ წერია როგორც იესო ამბობს ხა გეტყვით თქვენ რატომ არ არის იესო ქრისტე мама ღმერთი იმიტომ რომ იესოს მოყავს ჯულიდან ორი მოწმის კანონი Rata iudeoleps auxnas rom is tviton ar aris mama. Da eobneba mat, arts me michnob da arts mama chemt. Merve tavis me19 mogshinakhet. Arts me michnob da arts mama chemt. Anu, katsobri ibunebit ki arizaxis. Zetsidan chemi nebis shasrulebat ki ar chamodio me6 tavis 58 mogshi romobs. Zetsashits ki rotsa iqo ieso mamastan, sibznis sakhit, mamis sibzne da zala ro iqo ik. იქაც კი თავს არ უტოლებდა მამას და იძახდა რომ ჩემი ნებეშესაძლებლად არ ჩამოსულა. კაცობრივი ბუნები თუ იძახდა ამას, როდის იყო კაცობრივი ბუნება ზეცაში მამასთან ეს რომ მეტყვა, ხო? და არსად კანონს კიდე არ უთქვია რომ ეს ორი უდრის ერთ. და ესო თქვა რომ ჩემზე მოწმობს мама და ჩემზე მოწმობ მე და ორი მოწმობის კანონი ჭეშმარიტი არის. და ორნი ვართო, ორნიო, მე და мама ჩემიო. ეს არ არის ის რომ მიცვე მიხილ мама იხილა, ის რომ ის ესო мама თვითონ იყო. რატომ აიგივებთ? რატომ კრეხილობთ? ყველას მოგმართავთ ვინც აი ამას ამაშრებით რა და ამას ხადაგებთ. როგორ შეიძლება ამისი გაიგივება? იესო თვითონ ამბობს მე და мама ჩემი. მა ორნი ვართ, მარტო არა ვარ. ანუ იესო мама არ იყო. იუდეველები მაინც აბრალებდნენ შენ კაცი ხარ და თავი ღმერთად მოგაქვს. არც ამან გაჭრა იესოს სიტყვებმა მათთვის და იუდეველებმა იესო მაინც ღვთის გმობაში დაადანაშაულეს და უთხრეს კაცი ხარ შენ და თავს ღმერთს უტოლებ იოანეს 5:18-ში ნახოთ ეს ბრალდება იესოს ეს მათი აზრი იყო ანუ იესოს მაგრამ იესო ებნებოდა რომ ძეს არაფერი ხელეძება თავისთავად თუ არ ხელავს მამის საქმეს აქაც ორ პიროვნებაზეა ზეცაში საუბარი ხო არავინ გადმოსულა ზეციდან გარდა ციდან ჩამოსული კაცის ძისა რომელიც არის ცაში იესო რა ხან იყო მიწაზე იმას განიშნავს რომ ზეცაში მამასთან კავშირი არ ქონდა როგორც ისახით ხო ის ხომ დიდი ზრახვის ანგელოზი არის ეს არის ხრისტეში გააქრეს ეგ მიხვდით რომ იესო ანგელოზია დიდი ზრახვის ანგელოზი არის იესო ქრისტე და თუ ანგელოზებს ეწოდებოდათ ძეები ეს არის 1:3-ში რატომ არ შეიძლება რომ იესოს სანამ გაჩნდებოდა ხორცილად მანამდე ეწოდოს ძე დღეს ხშობა შე რო ამბობს აქ არის გამარჯობა თემურ. დღეს გშობა შენ მეორე ფსამურის მეშვიდე მოხში პირდაპირ არის რომ იყო დრო როდესაც ზიარიყო. ეს სწორია. ამას ასწავლა წმინდა мама ლუკიანე ბერი ლუკიანე მამას აღარ ვიტყვი ბერი წმინდა ბერი ლუკიანის ამოსატელი. ამას ასწავლიდნენ ძველი მართლმადიდებლები, ამას ასწავლიდნენ იპოლიტე რომაელი, ამას ასწავლიდა ტერტულიანი, ამას ასწავლიდა ევსევი კესარიელი, ევსევი ნიკომედიელი, არიოზელობა რომ მიაწერეთ. არიოზელობა რომ მიაწერეთ მართლაც ხოთაშორის მაგაზი გამახსენდა. არიოზი დააბრუნეს კონსტანტინოპოლში, ბიზანტიაში, კონსტანტინე დიდმა და არიოზის მიერ და ევსები ნიკომედიელის მიერ მოინათლა კიდევაც თქვენ წარმოიდგენ კონსტანტინე დიდი ვინც სამების დოგმატი მიიღო. და სამების დოგმატი უარყვეს მართლმადიდებლებმა, იმიტომ რომ სამების დოგმატი და ნიკეის კრება არ იყო დასასრული
ასე ვთქვათ, არიონელობის, არიოზელობის პირიქით. დასასრული კი არ იყო, უფრო მეტი კონფლიქტი გამოიწვია აღმოსავლურ ეპისკოპოსებში და ჩაერთო მთელი სასულიერო დასი და უარყვეს კაცო, ეს არის კარეხელობა, როგორ შეიძლება იესო მამა გახდა, მამაძე გახდა და იესოს თქვენ მიიგიოთ უშობილი ბუნებით მამასთან და ამბობთ რომ მას აქვს დაუსამამობა მამის გავსაათ. Машин ვაუკმოთ ჩვენ იესოს როგორც დასაბამიდან ყოფს, რადგანაც მასზე დაწერილია რომ ის არის საწყისიდან არსებული. მას მიეცა დასაბამი, დასაბამი გიხვდი ღვთისმსახურებისა. ამ ორ მუხს იყენებდა ლუკიანეც, ბერი ლუკიანი რომლის მოწაფეც იყო ევსები ნიკომიდიელი. ლუკიანის სამოსატელი. აი სახელი კარგად დაიმახსოვრეთ, ვინმე მასში გაცდინოთ. მოკლედ კიდევ ერთხელ გავიმეორებთ იესოს ეგ არ უთქვია რომ მე мама ვარ, არამედ ახაც ვერ გაუგეს იუდეველებმა და უთხრეს. კეთილი საქმისათვის კი არ ქოლავთ შენ, არამედ იმისათვის რომ კაცი ხარ და თავი мама შენს უწოდებს ღმერთს. ღმერთად კი მოგაქვს თავი, ანუ იქ კრეხელობა ითვლებოდა თუ კი ღმერთს უწოდებდი мамას. ანუ ესე არ მესმის მე უბრალოდ როგორ ლოცულობდნენ ესენი. მართმადებლო ლოცვებშიც კი არის რომ უფალო და მეუფეო ყოვლისამყრობელო, ანუ წინა ინოს ლოცვაშიც არის ხო ეს რომ ჩემი უფლის мамაო კურთხეულიყოს ღმერთი და უფალი ჩვენი იესო ქრისტეს мама. რავი, ყველგან არის მოხსენებული და განდიდებული იესო ქრისტეს мама და არც არ არის ასე პირადად განდიდებული პირდაპირ გაგებით რომ ვიღაც მიმართავდა პირდაპირ იესოს. არა, ეს არ არის, არც არ არის რომ აი მოგმართავ ჩვენ უზენაეს ღმერთს, ჩვენ უფალო იესო. არ არის ესეთი, არც ესეთი მოციქულები არ ლოცულობდნენ. ბერგეთ ლოცულობდნენ ძველი ახთმის ეკლესიას და ახალი ახთმის ეკლესიას ლოცულობს ამგვარად. დიდებულია და კურთხეული ჩვენი უფლისა და იესო ქრისტეს ღმერთი და мама. აი ეს არის იოანე თავის გამოცხადებაში წერს რომ იესო ქრისტემ თავისი სისხლით და გამოსყიდვით თავისი ღმერთსა და მამის ღვთებად გვაქცია. მესამე მეოთხე მუხლები პირველი ესა გამოცხადება იოანეს პირველი თავის. იესოს ბრალდების რომ ბრალდება რომ წაუყენეს მის გასაფათილებლად, გასაბათილებლად მოყავს აი ესეთი სიტყვები იესოს. როდესაც აბრალებდნენ რომ შენო კეთილი საქმისათვის კი არ ქოლავთ, არამედ იმისათვის რომ ღმერთი ხარო, კაცი ხარ და ღმერთად კი მოგაქვს თავიო. იოანეს 10:23-ში ამბობენ ამას. ხოლო იესო ეუბნება განათქვენს ჯუში არ წერია რომ ღმერთები ხართ? 91 ფსალმის 6-ე მუხლი მოყავს. ცი გრასტიშნოს ეს განათქვენს ჯურში არ წერია რომ ღმერთები ხართ? ის ვინც ღვთის სული დადის ღმერთის ძეები არიან, რომაელებში კითხულობთ. ღვთისშულობა ისინი ვინც არა მამაკაცისაგან არცა დედაკაცის დომისაგან ნიშნენ, არამედ ისინი ვინც ღვთისაგან ნიშნენ. ვინც ღვთისაგან ნიშნეს ღვთისშულები არიან და ღვთისშულები ვინც არიან ისინი ხდებიან ღმერთებივით, რადგანაც ხედავენ სამყაროს როგორც ღმერთ, ღმერთი ხედავს. ანუ ღმერთის ხედვა არის ჭვეტის გზის შესაძლებელი. არ არის ეს რომ ფიზიკურად ჩვენის დავინახოთ, ღმერთი გამოუსახველია და ღმერთის ხილვა ხდება ზუსტადაც მის საქმეებში. ანუ იესო ამბობს, ჩემი თუ არ გჯერა ჩემი სიტყვების, ჩემ საქმეებს ერწმუნე, რადგანაც мама ჩემში აკეთებს საქმეს. ანუ мама უხილავია, მაგრამ მისი ხილვა ხდება მხოლოდ და მხოლოდ ჭვეტის გზით, რომ შეიცნო. ამიტომ უთხრა თომამ უფალი ჩემი და ღმერთი ჩემი, რადგანაც შეიცნო იესოში мама ღმერთის საქმეები. мама ღმერთი დაინახა წმინდის მეშვეობით, ჭვრეტის გზით, და რა ის რომ იესო აღიარა мама ღმერთად. აი როგორც რელიგიურმა დენომინაციებმა დაამახინჯეს არასწორი გაგება იესოს შესახებ. რა თქმა უნდა, იესო არ მიუღიათ როგორც განკაცებული უზენა ეს мама ღმერთი მორწმუნე იუდეველებს, რომლებაც ირწმუნეს იესო და ბევრი მათგანმა ის ირწმუნა, ბევრი ხალხი გაყვა და აი ამაზე შფოთავდა კაიაფა. რო რა ვქნათო, რა უყოთ ამ ადამიანს, რადგანაც ბევრი ხალხი მიყვება მას. აი ხა ვიყო დღევანდელი სიტუაცია, ხო? მთელი ეს 300,000 კაცი, რომელიც მართმადებელია და ტაძარში დადის, უცბად რომ მე გამომყვნენ რა და იესოს ნაერად რომ მე ვახდენდე სასწაულებს ყვეთავ, ყვეთით აღვადგენდი ადამიანებს, სნეულებას კურნავდე და იმას ვაკეთებდი, რასაც იესო აკეთა დედამიწაზე, წარმოგიდგენიათ? და ეს ხალხიც ახლა მე რომ მე გამომყვეს და აღარ მოусმინოს ილია მეორეს და ილია მეორე რომ შეკრიბოს ეს ღვთემთავრები და დამიჭირონ მე და გამშველდონ და ჯვარს მაკრან. აი ეგეთი სიტუაცია მოხდა იერუსალიმში იესოს დროს. იგივე გაუკეთეს. და ესენი დარჩნენ იგივე და აღარც მალავენ რომ ძველი ახთმის 7 სანთელა და საცეცხლური აიღეს არონიანი.
და იმ მსახურებიდან, რომელიც გაუქმებულია იესო ქრისტეს მიერ და ყველაზე მარტივად წერია იქ, რომ იესო ქრისტე არ ყოფილა ტაძრის მსახური მღვდელ მთავარი დედამიწაზე. ლევის ტომიდან არ შეიძლება ჩვენ ამის აღება და გადმოტანა მიწაზე, იმიტომ რომ იესო ქრისტეს მღვდელმთავრობა არავის არ გადაეცემა. ხო გასაგება წერია. თანამას წმინდა მამები ამბობენ, მე კი არ ვიგონებ რაღაცებს. არავის არ გადაეცემა, იესო ქრისტე არის ერთადერთი უკვდავი მღვდელმთავარი. ზეციურ კაროვში, და რა მიწერ კაროვში. მიწერ კაროვი იყო წინასახე. სანამ ჯერ კიდევ გახსნილი არ იყო ზეცა, საწმინდარი. ხოლო როდესაც გაიხსნა საწმინდარი, გაუქმდა მიწაზე ყოველგვარი ტაძარი სახით. ფარდა ჩაიხა, რელიგია გაუქმდა, იუდაიზმი, ღვთობა გაუქმდა. და ამათმა ისევ დააბრუნეს, ეს უკვე, ეს რაღაც საშინელება, ეს აღარ არის სარწმუნოება, ეს არის კრეხელობაც აღარ არის, უფრო კაბალისტიკურ, მასონურ რაღაცა, ეს სიონისტური მოძღვრება არის. დავითის ვარსკვლავს ვაღიარებენ, ეს დავითის ვარსკვლავიც პულსა დენურას აკეთებენ, სატანისტურია ეგეც. არის ძველი წიგნი აღმოჩენილი ბაფომეტის უკან, ეგ დავითის ვარსკვლავია რა ესეთი. განთიადის ძეს ეძახიან მაგას, განთიადის რომფას ვარსკვლავს ეძახიან, რომელიც დაატარებდნენ ეგვიპტეში, მაგრამ ეგვიპტიდან რომ გამოიყვანა მოსემ ხალხი, ეგ მაგ ნიშანს დაატარებდნენ ებრაელები. რომფას ვარსკვლავს. ეგ არის რომფას ვარსკვლავი. ყანაკელებს ჰქონდათ და გოლიათებს. სხვათაშორის არის რაღაცა მისტიური მაგ დავითის ვარსკვლავშიც, იმიტომ რომ ეს მიწისა და ზეცის კავშირის შეერთება, ანუ დაცემულ ანგელოზების და ადამიანთა ასულების შეერთებაზეა საუბარი. მან ორი სამკუთხედი გაერთიანებულია, ზუსტად ეგ სიმბოლოა რომფას ვარსკვლავი. რომფაიმები ხო იყვნენ გოლიათები? აი ეს ენოქის წიგნში წერია და ზირაქის წიგნში და რატომღაც გააქრეს. აი მაგიტო გააქრეს, რომ ადამიანები არ ამისრულიყვნენ ჭეშმარიტებამდე. მოკლედ სად ვიყავით. რა თქმა უნდა, იესოს არ მიუღიათ, როგორც განკაცებული უზენაესი მამა ღმერთი ძველი იუდეველებს. მოციქულები მას არ ეძახდნენ მამას. იესომ თვითონ ილოცა უზენაესი ღმერთის მამის წინაშე. დიდება მის სახელს. იუდეველთა მორწმუნე რელიგიური ნაწილი კი ცდილობდნენ იესო დაიდანაშაულებინათ ღვთის გმობაში. მაგრამ იესოს არ უთქვია მე მამის ტოლი ვარ, მან თქვა რომ თქვენ ხართ ღმერთები და უზენაესი ღმერთის ძეები. მაგრამ როგორც ჩანს გარკვეულ რელიგიურ მორწმუნეთა ნაწილს ეს შემოთავაზება არ მოეწონა და იესოს შეპყრობას სცადეს. კარგად დააკვირდით რა შედეგი მოჰყვა იესოს მცდელობას, ფარდა აიხადა მათ მიერ წაყენებულ ცრუ ბრალდებისათვის იესოს მიმართ. ეხლა შეადარეთ დღევანდელ რეალობას, არაფერი შეცვლილი, რაც იყო იესოს დროს იგივე ხდება ახლა. დღესაც ვერ უგებენ იესოს და მას მამასთან აიგივებენ, ეს კი იესოს არ უთქვია. მაშინ არ ჩვენ გვიწოდებდა ღმერთებს. თუ მას ისეთი ზრახვები ჰქონდა, რომ თავს ღმერთს უტოლებდა, მაშინ ჩვენც ასეთი ზრახვები უნდა ჰქონდეს, როგორც იესოს, რომ თავები გაუტოლოთ უზენაეს ერთადერთ ჭეშმარიტ ღმერთს და ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მამას. შევადაროთ ფილიპელების 2:5-ში. ისეთივე ზრახვები ჰქონდეთ, როგორც ქრისტე იესოს. როგორ უნდა ჰქონდეს მე ისეთივე ზრახვები, როგორც ქრისტე იესოს, თუ იესო თავს უტოლებდა ღმერთს? ამიხსენით კარგად რა. თუ რამაში ვწდებით, თქვენ შემიცოლით, ხო? როგორ ზრახვები უნდა ჰქონდეს ჩვენ ისეთივე ზრახვები, როგორ უნდა ჰქონდეს, თუ კი იესო თავს მამას უტოლებდა, ჩვენც ასეთი ზრახვები უნდა ჰქონდეს, რომ თავი გაუტოლოთ მამა ღმერთს? აბა რას ნიშნავს პავლეს სიტყვები ფილიპელების 2:5-დან? ისეთივე ზრახვები ჰქონდეთ, როგორც ქრისტე იესოს. რას ნიშნავს ეს, ანუ თავი გაუტოლოთ ჩვენც მამა ღმერთს? დაფიქრდით ხოლმე რა, არანაირი თანასწორი არ არის იესო ქრისტე მამა ღმერთის. არ არის ეს მკრეხელობა და არ არის ეს მართლმადიდებლობისას ნაუდეგო მოძღვრება. სიტყვები მე და мама ერთი ვართ, განა უნდა მივაწეროთ, მათ უნდა ჩავთვალოთ მათი თანასწორობის და გატოლების საფუძვლად. როდის იყო უზენაესი იესო, უზენაესი ღმერთი მღვდელმთავარი ხდებოდეს? როდის იყო უკვე, რომ ზეცაში ამაღლებულ უზენაეს ღმერთს ყავს შემოქმედი ღმერთი და мама? ანუ ღმერთს мама ყავს? განაგასაგებად არ წერია, რომ კონკრეტ აღმდგარ განდებული სხეულის ქონე იესოს და ზეცა შემაღლებულ იესოსაც კი ყავს მას შემოქმედი мама და ღმერთი? გამოცხადების 3:12 ნახეთ. როდის იყო უზენაესი ღმერთი მღვდელმთავარი ხდებოდეს? ის რაც იესოს არ უთქვია, რატომ აწერენ იმ ასეთ რამეს? თითქოს იესოს სიტყვები მე და мама ერთი ვართო ღმერთის თანასწორობის და გატოლების საფუძვლად მივიჩნიოთ. თითქოს იესო იგივე мама იყო, ან სულაც თვითონ იყო мама. როდესაც იესო გასაგებად ამბობს, რომ ზეცაში ყოფნისას მამასთან იყო და არის ორი პიროვნება ცაში. თუ კი აქ იესო იძახის, რომ мама მე ვარ, მაშინ როგორ ამბობს იესოს სახით მოსული мама, რომ ისინი ჩვენსავით ერთი იყვნენ, როგორც მე და შენ, მე შენში мама და შენ ჩემში.
Ioanes, zahărebi, ciudmete, uzdeerte, uzdeori, nah. Ipicrit amazim, megobrebo, ehlaki, dagem și dobebit. Madele uplisa cuenisa Ieso Christes Ivina ida Madele eșmariteba Ieso Christes mier Kne holo Moses mier Juli Juli romel cioțchis monice barșezlo Ieso Christes Madeles epokaši chaiguara cueni siquaruli mamagmertis mier cuens gulebshi sulitsmdis mier Anu ese una tkvat cuen Madele uplisa cuenisa Ieso Christes da siquauli ghtisa da mamisa da ziareba sulitsmdisa iqos qvela tkvengantan Amen.